თქვენ მორწმუნე ხართ? კი, მე ვთქვი რომ მორწმუნე ვარ. დადი ხართ ეკლესიაში? არა იმ გაგებით, რა გაგებითაც ზოგადად იძახიან ეკლესიაში, თუმცა მე ძალიან მიყვარს ძველი ქართული ეკლესიები. ხშირად დავდივარ, ეგეთი ტრადიციაც მაქვს, დავდივარ ყველაზე ესეთ შორს და მიუსერ ადგილებში მყოფ ეკლესიებში ან ეკლესიის ნარჩენებში და რაღაც ყიდულობ ხოლმე, სადღაც შორს ვიყიდი რაღაც სანთლეს, მერე მიმაგ და სადღაც მეორე შორს ეკლესიაში ვანთებ. მათ შორის აი ტაოკლაჯიც მოვლილი მაქვს ეკლესიები, ზოგადად მიყვარს კი. მაგრამ იმ გაგებით, რა გაგებითაც ზოგადად ეძახიან ეკლესიაში სიარულს, არა ნაკლებად.